ხდება საქართველოს ფარგლებს გარეთ რუსეთის სათათბირომ საზაფხულო სესიის ბოლო სხდომაზე ორი სკანდალური კანონი მიიღო. პირველი კანონპროექტი და არაკომერციული ორგანიზაციები, რომლებიც უცხოეთიდან ფინანსდებიან პოლიტიკურ საქმიანობას ეწევიან, უცხოელ აგენტებად გამოცხადებიან. მეორე კი ცილისწამების სისხლის სამართლის დანაშაულად გამოცხადებას ეხება. სხდომის პარალელურად საკანონმდებლო ორგანოსთან ჟურნალისტების საპროტესტო აქცია მიმდინარეობდა. მედიის წარმომადგენლები შეშობენ, რომ ცილისწამების კრიმინალიზაცია მედიაზე ზეწოლის გაძლიერებას ისახავს მიზნად. სირიის ქალაქი ჰომსი ისევ ინტენსიურად იბომბება. საჰაერო და სახმელეთო იერიშების ამსახველი ვიდეო მასალა სოციალურ ქსელებში ვრცელდება. ოპოზიციის მტკიცებით ბოლო 24 საათის განმავლობაში სირიის კონფლიქტში ყველაზე მნიშვნელოვანი შეტაკებები მოხდა. სამთავრობო ძალებმა ქვეყნის მასშტაბით 290-მდე ადამიანი დახოცეს. სამხედროების იერიშს კი ყველაზე დიდი მსხვერპლი ჰამის პროვინციაში, სოფელ ტრემსეხში მოხვა, სადაც 200-ზე მეტი მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. კოფიანანმა მომხდარზე უკვე გამოთქვა შეშფოთება და მშვიდობიანი მოსახლეობის ხოცვაჟლეტას შოკის მომგვრელი უწოდა. იაპონიაში ისევ გადაუღებლად წვიმს. წყალდიდობის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა 20-მდე იზრდება, დაკარგულთა ძებნა კი ისევ გრძელდება. სამაშველო სამუშაოებში სამხედროებიც არიან ჩართულნი. ძლიერმა წვიმამ მდინარეების ადიდება და მეწყერი გამოიწვია. წყლის დონე ახლა უკვე რამდენიმე მეტრს აჭარბებს. 6 პრეფექტურა გარე სამყაროს მთლიანად მოწყდა. კუნძულ კიუშუდან 50.000-ზე მეტი ადამიანის ევაკუაცია განხორციელდა. ინციდენტი ესპანეთის ქალაქ პამპლონაში კორიდამ ინციდენტის გარეშე ამჯერადაც ვერ ჩაიარა. დღევანდელ დღეს მხოლოდ 5 ადამიანი დაშავდა, მათ შორის 3 ტურისტია, რომელიც ხარების სირბილის შედეგად არის დაზარალებული. კორიდის საყურებლად სულ პამპლონას ტრადიციულად ათასობით ტურისტი სტუმრობს. ახლა უკვე კორიდა თითქმის დასასრულს უახლოვდება. რადღიანი სან-ფერმინის ფესტივალი უკვე ხვალ საღამოს დაიხურება. იალტის ზოოპარკს ორი ლომის ბოკვერი შეემატა. ეს ამბავი მედიის ყურადღებას არ მიიქცევდა, რომ არა ერთი საინტერესო დეტალი. ორივე ახალშობილი ალბინოსია. 11-წლიანი ბოკვერები ზოოპარკის დირექტორის ოფისში ცხოვრობენ, სადაც მათ კოლონარი კომფორტი აქვს შექმნილი. იალტის ზოოპარკში ორი თვის წინ ალბინოსი ვეფხვის ბოკვერით დაიბადა. ახლა ის ახალდაბადებულ ლომებთან ერთად იზრდება. თეთრი ვეფხვი, ისევე როგორც ლომი, განსაკუთრებული იშვიათობაა. Итак, 6 раз.